როგორც საბჭოთა ცენზურას გაეპარა ცისფერი მთები და უამრავი ფილმი, წიგნი, ისე გაეპარა ამათ ტიფლისი, სერიალი ტიფლისი. საკუთარი ფულით გადაიღეს თავის თავზე რა სიმახინჯეებს აკეთებენ. და მე ძალიან მიხარია, რომ ამ ფილმის ერთ-ერთი მთავარი გმირი ცხოვრებაშიც იგივე როლს ასრულებს კახა კინძურაშვილი, როგორც ფილმში და მოკლედ ჯერ იმით დავიწყებ ჩემს ირონიასთან დაკავშირებულ შენიშვნას, თქვენ რომ მე მიცნობდეთ ან ჩემს საქმიანობას, დარწმუნებული ვარ, ეგ შენიშვნა არ გექნებოდათ. მე ყველასთან ესე ვსაუბრობ და შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ. ერთი ადამიანის გარდა ჩემი ძმა არის ეს ადამიანი, იმიტომ რომ ჯობია ხოლმე. დიახ, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ. ხო, არა, გავითვალისწინებ, მაგრამ უბრალოდ ამას იმიტომ გიხსენებთ, რომ მე კონკრეტულად თქვენ პიროვნებასთან ირონიული არ ვარ, მაგრამ თუ ავიღებთ ქართულ მართლსამსჯულებას, კი ირონიული ვარ, დავცინებ ყოველთვის აუცილებლად და პიროვნებებთან არც თქვენთან, არ პროკურორებთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს. ამას ეხლა რატო გეუბნებით, თუ ჩემი რამე კითხვები ირონიულად მოგეჩვენებათ, გთხოვთ, რომ მაცადოთ და ბოლოს მივხვდებით, რომ ირონიული კი არა, უბრალოდ ადამიანურია და პროკურორებთან მექნება რამდენიმე კითხვა. პირველი კითხვა მაქვს ესეთი, მე გავიგე, ინფორმაცია მომივიდა, რომ რაც ჩვენ დაგვიჭირეთ, თურმე საქართველოში კრიმინალი ჩამოვიდა ნულზე. ჯერ ერთი წუთით ბატონო, ჯერ პოზიცია მოგვახსენეთ თქვენი. კი, ვეთანხმები აბსოლუტურად. რას ეთანხმებით? ადვოკატებს მაგაზე თუ მეკითხებით. დიახ. და კითხვების ეტაპზე რო გადავალთ, მერე შეგიძლიათ დასვათ კითხვები. ანუ შეუძლიათ რომ პასუხები არ გამცენ, ანუ მოსაზრებას ჩამოვაყალიბებ ამით. ამას არა, რიტო გონაცოს. არა, შეუძლიათ რომ პასუხები არ გამცენ. უბრალოდ კითხვებით ჩამოვაყალიბებ ჩემს პოზიციას, თუ არის ეს შესაძლებელი. ხო, მაგრამ ნახეთ, აქ თქვენ უნდა წარმოგვიდგინოთ სამართლებრივი მსჯელობა ან ფაქტობრივი გარემოება. იუმორისტული ნომერი. არა, იუმორისტული ნომერი არ არის. ნახე. ნახე, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მაგიტო გეუბნებით, რომ ანუ თუ დამამთავრებინებთ, მიხვდით, რომ იუმორისტული არ არის. თუ დამამთავრებინებთ, მიხვდებით, რომ იუმორისტული არ არის. კითხვებით ვისარგებლებთ. მიუხედავად იმისა, რომ მისი ადვოკატი არ ვარ. განცხადების შინაარსი იუმორისტულ ნომერს ნუ უწოდებთ ამას, როდესაც ელემენტარულად ბოლომდე არ მოგვისმენია და შეურაცხყოფას ნუ მივაყენებთ ადამიანს. შეურაცხყოფა არ არის იუმორი. არ არის შეურაცხყოფა, როდესაც ადამიანი თავის ქეისზე გამოდის სიტყვის თქმა უნდა. ნუ მეკამათებით ეხლა მით უმეტეს, როცა თქვენი დასაცავი არ არის. არა, რაზე ვკამათ? აი ეხლა რო დავაკვირდეთ, რაზე ვკამათოთ სასაცილოა. ბატონო ონისე, ბრძანეთ, გისმენთ. ნახეთ ამ კითხვას, იმიტომ მონაწილეობის ფარგლები. ამ კითხვას იმიტომ პოზიციას ჩამოვაყალიბებ, თუ მაცდით, მაგიტო არ გიხსენით ირონიასთან დაკავშირებული, თუ მაცდით ბოლომდე მიხვდებით, რომ ირონია არ არის და ადამიანურია უბრალოდ ამ ადამიანებს მე მინდა, რომ თავის თავი დავანახო, რომ აი ამ პროფესიას როცა ირჩევდნენ, იფიქრობდნენ თუ არა იმაზე, რომ ჩვენნაირი ადამიანები უნდა დაესაჯათ. აი მაგის თქმა მინდა. მეორე რაც არის, ეს არის ფაქტი, რომელსაც უყურე ტელევიზორში ციხეში. იყო ესეთი საქმე, ადამიანების სახლიდან ამოიღეს საბრძოლო მასალა, კალაშნიკოვები, თავის ტყვიებით, ხელყუმბარები. მე არ ვამტკიცებ თავისთავად მათ ბრალეულობას, ეს გამოძიების საქმეა, მაგრამ დანაშაული ითვალისწინებდა, ანუ საქმე აღძრეს საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვაზე და ითვალისწინებდა 3-დან 6 წლამდე. ჩვენი ბრალი ითვალისწინებს 4-დან 6 წლამდე, ანუ ცოტათი ჯობია. მაგრამ ანუ თქვენც ალბათ დამეთანხმებით, რომ ჯობდა სახლში, მთელი შეიარაღება მქონოდა, ვიდრე აქციაზე წავსულიყავ. მორალური ამბავია, ანუ ამიტომ ვსვამ ამ კითხვას, რა რაც შეეხება პირდაპირ უშუალოდ საქმეს. ამაზე შეუძლიათ რომ კითხვები გამცენ. ორი ამბავია, რის გამოც ანუ წინასწარ პატიმრობაში უნდათ რომ დაგვტოვონ. ერთი არის, რომ ანუ ერთი იყო მიმალვა, მეორე რა იყო? ახალი დანაშაული. ხო ეს ჩემ ადვოკატმაც თქვა, როცა ანუ აბსურდია, როცა მსჯელობთ იყო თუ არა საერთოდ ეს დანაშაული. ანუ მე შეიძლება რავი, ვერ ვერკვევი, მაგრამ იურისტმაც თქვა. ანუ ეგ უნდა გამოირიცხოს, არალოგიკურია. მიმალვას რაც შეეხება. მე Facebook პოსტიც მაქვს დაწერილი, რომ 5 რიცხვში დამაკავებს 5 დეკემბერს და ორი დღით ადრე მაქვს დაწერილი, რომ ინფორმაცია მივიღე, რომ ჩემს დაკავებას აპირებდნენ. და მანამდეც ვიცოდი და საიდან ვიცოდი თუ გაინტერესებთ, აი ქოცები რო ერთმანეთს გაყიდიან, მაშინ გაიგებთ. ნახეთ, 5 დეკემბერს და ორი დღით ადრე დავწერე კიდევაც, მანამდეც ვიცოდი და მე დამაკავეს როგორ პირობებში, ეხლა მოგიყვებით. სახლში ვიყავი, თერჯოლაში, ჩემს საცხოვრებელ სახლში, დივანზე მეძინა. ახლა მინდა ვკითხო პროკურორებს, ჩემს ადგილზე რო წარმოიდგინოთ თავი, თქვენ რო სადმე მიმალვას აპირებდეთ, მიიმალებოდით თუ არა საკუთარ სახლში დივანზე ჩაძინებულ მდგომარეობაში. თან გაითვალისწინეთ, რომ დადგენილი თქვენ იცოდით თუ არა ნამდვილად რომ თქვენი დაკავება იგეგმებოდა. შეგიძლიათ ჩემი Facebook პოსტი ნახოთ ამასთან დაკავშირებით. თუმცა ეს ინფორმაცია არაა საქმეში წარმოდგენილი. ხო, ანუ ეგ მაგასაც ეგ ისე ვთქვი ეხა, აი დავანებოთ მაგას თავი. ანუ რო აპირებდეთ მიმალვას საკუთარ სახლში თუ მიიმალებოდით. თან გადასაფარებელიც არ მეფარა. ამას საქმისთვის რაიმე მნიშვნელობა აქვს ბატონო ონისე, გადასაფარებელი გეფარა თუ არა? იმიტომ რომ არა ერთი წუთით, ერთი ანუ არა სხეულის არც ერთ ნაწილს არ მალავდი. ერთი წუთით მომისმინეთ. ბატონო ონისე, მე თქვენ რა გიხსენით? მე დავამთავრებ. სამართლებრივი პოზიცია და ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით მოგვისმინეთ. დავამთავრებ, ცოტას დამრჩა. ანუ რაც კავშირშია განსახილველ აკვეთზე ღონისძიებასთან, გადასაფარებელი ეფარა თუ არა, ქალბატონო, არის რაიმე კავშირში თქვენი აზრით? მე მგონი არა, ხო? შეიძლება ახსნას რა კავშირშია. კარგით, ერთი წუთით ეხლა ნუ დავამთავრებ, ერთი წუთიც მინდა და დავამთავრებ, ნუ რაღაც სისულელეებზე ვკამათობთ და მაგიტო. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მეგობრებო, მე მინდა რომ მთელი აი ნული ირონიით, ნული ბოროტებით, მთელი კეთილი გულით პირველ რიგში თქვენ გისურვოთ თავისუფლება. იმიტომ რომ მინდა რომ გამოცადოთ რა მაგარი გრძნობა არის ეგ, როცა არავის აზრზე არ ხარ დამოკიდებული, ვინ რას დაგავალებს. თქვენ ბატონი ვაჟა, მე მგონი სწორად ვამბობ თქვენ სახელს, პირველ ორ პროცესზე გატყობდით, რომ ცოტა მორცხვად იყავით, მაგრამ ეხა ისე ხართ, რომ თითქოს რაღაცა ისეთი იპოვეთ ჩვენში, რომ ჩვენზე რომ აი გაშალეთ რა მხრები და მე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ ხართ ადამიანები, რომლებმაც 19-20 წლის ბიჭების დედები ატირეთ ციხეებთან. არ დაგავიწყდეთ ეგ და ცოტა შეგრცხვეთ. ეს მინდა რომ გითხრათ. ბატონო, ასევე მინდა გითხრათ, რომ ბატონო ონისე, თავი შეიკავეთ მაქსიმალურად ბრალდების ხარის შეურაცხყოფისგან. აა, შეურაცხყოფა, არ ვიცოდი შეურაცხყოფა თუ იყო, კაი, შევიკავე. მომისმინეთ, ეხლა ეს არის ახლა გაფრთხილება. რასაც ისაუბრებით და წინააღმდეგ შემთხვევაში თუ გაგრძელდება, აი, ბოლოსაც ვიტყვი და დავამთავრებ. ერთი წუთით, თუ გაგრძელდება, გაძევებული იქნებით სხდომის დარბაზიდან და კი ბატონო, მომდევნო სხდომას შესაძლოა ვეღარ დაესწროთ. ბატონო მოსამართლე, ამდენი ხანია არ ვერევით ჩვენ ეხა და არც ვფიქრობდით, რომ საჭიროება იყო ამის ჩარევის, იმიტომ რომ ონისე პასუხს შესანიშნავად ცემდა თქვენს მოსაზრებებს. ეხა ის ფრაზა, რომ თქვენ მოახსენეთ, რომ გაძევებული იქნებით, ფაქტობრივად გავს მუქარას, ამას ვერც ონისე მიიღებს, ვერც ჩვენ ვერ მივიღებთ. არა, იყოს, არა, მაგრამ პრეტენზია არ გავიმეორებ, არ გავითვალისწინებ, უბრალოდ მე ხო არ ვიცი, მე ხო იურისტი არ ვარ. სამართლებრივი პროცედურა, არანაირი მუქარა. ბატონო მოსამართლე. ხო ითვალისწინებს ბატონო მოსამართლე. ფაქტია, რომ არ ცდება იმ საკითხებს, რასაც დღეს გასაგებია, მაგრამ შეურაცხყოფის უფლებას ვერ მიცემთ ხარისას. თუ შეურაცხყოფად აღიქვა ბრალდების ხარემ, ამას პირველ რიგში ბრალდების ხარე იტყვის და თქვენ თუ შეურაცხყოფა მოგაყენა, რა არის შეურაცხყოფელი და რა თქვენ უღირსება. მადლობთ. უბრალოდ მოსაზრება გამოვხატე, არ სჭირდება, ანუ არ არის საჭირო, ანუ მოვრჩები, მე ხო არ ვიცი, იურისტი არა ვარ და რას შენიშვნასაც მოვსვენთ, გავითვალისწინებ, კი ბატონო, რა პრობლემაა. ამიტომ მინდა გირჩიოთ მეგობრებო, რომ ანუ ყველას უნდა გვეშინოდეს ღმერთის. ამ ქვეყანაში ვიღაცებს ერთი კონკრეტული ადამიანის ეშინიათ, მართალია. მაგრამ მე მაინც გირჩევდით, რომ ღმერთის უნდა გვეშინოდეს, იმიტომ რომ ის კონკრეტული ადამიანი არის ღარიბაშვილის შემქმნელი ღმერთი სამყაროს. ამიტომ ბოლოსკენ ვიტყვი, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მე არაფერი, თქვენი მადლობელი ვარ ყველასი, რომ მხნეობას გვაძლევთ ყველას თქვენ, ისე როგორც თქვენ იძახით, რომ ჩვენ ვართ თქვენი მხნეობის გარანტი. და ბოლოს მინდა ვთქვა, რომ როგორც საბჭოთა ცენზურას გაეპარა ცისფერი მთები და უამრავი ფილმი, წიგნი, ისე გაეპარა ამათ ტიფლისი, სერიალი ტიფლისი. საკუთარი ფულით გადაიღეს თავის თავზე რას სიმახინჯეებს აკეთებენ. და მე ძალიან მიხარია, რომ ამ ფილმის ერთ-ერთი მთავარი გმირი ცხოვრებაშიც იგივე როლს ასრულებს კახა კინძურაშვილი, როგორც ფილმში და საქმის გარემოებთან დაკავშირებით. უბრალოდ არჩილს რა ჭირს ეგ ვერ გავიგე. მადლობა, კარგად იყავით..